დღეს 9 მაისია ფაშიზმზე გამარჯვების დღე. Ამ დღეს ომის ვეტერანები საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში კრიბებიან და მეორე მსოფლიო ომში დაღუპულებს პატივს მიაგებენ. მეორე მსოფლიო ომი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და სისხლის მღვრელი კონფლიქტი იყო. Მას 60 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Როგორ აღნიშნეს ფაშიზმზე გამარჯვებიდან 73 წლის დავიხაშურ სადაგორში. Ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Gorshi ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლისავე ტრადიციული ღონისძიებებით აღინიშნა. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები დიდების მუზეუმთან დილიდან შეიკრიბდნენ და ომში წასვლასთან ერთად ფრონტის ხაზზე ბრძოლაც გაიხსენეს. კაპიტულაციაზე არაწერდნენ ხელს გერმანელები, ფაშისტები, მაგრამ სტალინის ბრძანებით ხელ განკარგულებით მოაწერინეს ხელი და გამოცხადდა გამარჯვების დღე 9 მაისი. ეს მსოფლიო მასშტაბით არის აღიარებული, მათო საქართველო კი არ ზეიმობს ამას, მსოფლიო ზეიმობს. საბრძოლო დიდების მუზეუმთან დღეს შიდა ქართლის გუბერნატორი მუნიციპალიტეტის მერთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად მივიდა. მათ ომში დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და ომის ცოცხალ მონაწილეებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცეს. მიულოცავ მე დღევანდელ დღეს მათ გამარჯვების დღესასწაულს, ჯამთელად ყოფნას, ბედნიერებას სიკეთეს უსურვებ და უსურვებ, რომ ძალიან დიდ ხანს იყვნენ ჩვენს გვერდით. იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ ჭირდებათ მათ შვილებს, მათ შვილიშვილებს. ფულადი საჩუქრები გადაეცათ, იმიტომ რომ ყოველ წელს გვაქვს ჩვენ ეს დაწესებული, ფულადი საჩუქრები გადაეცათ. ამის შემდეგ პატარა სუფრაზე წავიყვან, თამადაც უკვე არჩეულიყავთ თავი 96 წლის კაცია და ითამადებს. ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლის თავთან დაკავშირებით არაერთი ღონისძიება გაიმართა ხაშურში. მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი გურასპაშვილმა მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკოთა მათი ღვაწლი გაიხსენა. ღონისძიების ბოლოს მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს გიორგი გურასპაშვილმა პროდუქტის შესაძენად ვაუჩერები გადასცა. შურის მუნიციპალიტეტში აღნიშნა ფაშიზმზე გამარჯვებიდან 73 წლისთავი, შევამკეთ გვირგვინით მემორიალი. მე მინდა ეს დღე მიულოცო ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობდა ამ ომში, ვინც დიდი ღვაწლი შეიტანა, რომ დამარცხებულიყო ეს ბოროტება, რომელსაც ფაშიზმი ერქვა. სამცხეროდ ეს ადამიანები ძალიან ცოტანი არიან დარჩენილები, მე მინდა ქედი მოვიხარო მათ წინაშე და ესენი არიან ძალიან დასაფასებელი ადამიანები. თავის მხრივ მუნიციპალიტეტი ყველაფერს აკეთებს, რომ ამ დღეს სიმბოლური საჩუქრებით მათ კიდევ უფრო გაულამაზოს ყოფა. ეს პერიოდში რაც იყო 16 რესპუბლიკან სუ ყველგან მნიშვნელოვანი დღესასწაულია დღევანდელი და ჩვენ კიდევ ვალდებულებიათ რომ ამ დედის სტალინის სახელობით გაკეთოთ უფრო უკეთესი და უფრო უკეთესად გამაგზოთ ეს ჩვენი ტრადიციული დღესასწაული. გორის მუნიციპალიტეტში ამ დროის მონაცემებით სულ 15 ომის ვეტერანია რეგისტრირებული, ხოლო ხაშურში 3. ისინი ყოველწლიურად იკრიბებიან და ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ერთად ზეიმობენ.